რეკლამის შემდეგ საზოგადოებრივი პოზიცია პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ხვალ ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა სახელმწიფო თეატრი 91 სეზონს გახსნის. სეზონის გახსნაზე თამაზ ბოლქვაძის არანგამა იქნება წარმოდგენილი. ახალ სეზონს თეატრში ახალ სამხატვრო ხელმძღვანელთან და დირექტორთან ერთად ხვდებიან. გიორგი ჩხაიძემ სამხატვრო ხელმძღვანელის პოსტზე ზურაბ ცინცხილაძე ჩაანაცვლა. ახალმა ხელმძღვანელმა თეატრალებს სამომავლო გეგმები უკვე გააცნო. როგორც ცნობილია, თეატრის მთავარი რეჟისორი თამაზ ბოლქვაძე იქნება. მუშაობის დაწყებიდან ერთი კვირის თავზე გიორგი ჩხაიძე დასახულ მიზნებსა და სტრატეგიაზე პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ვიდრე კითხვა-პასუხზე გადავიდოდეთ, ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა მოამზადა. ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა პროფესიულ თეატრში ხვალ ახალი სეზონი იხსნება. ახალი სამხატვრო ხელმძღვანელისა და ახალი დირექტორის პირობებში. მთავარი რეჟისორი თეატრში უცვლელი დარჩა. სწორედ თამაზ ბოლქვაძის სპექტაკლის რეპეტიციას გადიან ახლა მსახიობები. არანგამა სცენაზე პატარა მაყურებლისთვის ხვალ შესრულდება. გიორგი ჩხაიძე ბათუმის ექსპერიმენტულ თეატრში მუშაობდა რეჟისორად. 29 აგვისტოს განათლების და კულტურის მინისტრმა ინგა შამილიშვილმა თოჯინების თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელად დანიშნა კონკურსის შედეგებიდან გამომდინარე. ახალმა სამხატვრო ხელმძღვანელმა მედია ჩარკვიანის დირექტორობა, რომელიც თეატრს 10 წელი ხელმძღვანელობდა, აღარ ისურვა. მისთვის სასურველი დირექტორობის კანდიდატი თემურ მახარაძე აღმოჩნდა, რომელიც ასევე ექსპერიმენტულ თეატრს ხელმძღვანელობდა. ინგა შამილიშვილმა ჩხაიძის შეთავაზება მოიწონა და მახარაძე თეატრის დირექტორად გუშინ დანიშნა. დირექტორი სრულად იზიარებს სამხატვრო ხელმძღვანელის სტრატეგიულ გეგმას. აბსოლუტურად ეთანხმები გიორგი ჩხაიძის სტრატეგიულ გეგმას და ყველა გეგმა გაწევლილია ამოცანების მიხედვით, რაც ხელს შეუწყობს თეატრის განვითარებას და მას კიდევ უფრო მიმზიდველს გახდის. ამ მომზადვად მიმუშაო და ვფიქრობ, დაუცილებლად ბათუმელი მაყურებელი მომავალში იხილავს ჩვენს ნამუშევარს. მსახიობები ფიქრობენ, რომ ახალ სამხატვრო ხელმძღვანელთან და ახალ დირექტორთან ერთად თეატრისთვის ბევრ სასიკეთო საქმეს გააკეთებენ. სპეციფიკაა საერთოდ თეატრი ყოველთვის რაღაცას ახალს ითხოვს რა. თეატრს ძალიან ბევრ რაღაცას სჭირდება სათუთი ბავშვივით რა. ეს მთელი მექანიზმი უნდა მუშაობდეს როგორც დიდი ორკესტრი და აქ ერთობაა საჭირო. რაღაცები საჭიროა რა, რომელიც მოგვარებადია და ალბათ სოფელი ერთ დღეზე არ შენდება. რაც მთავარია ახალგაზრდა სამხატვრო ხელმძღვანელი, ახალი იდეებით, ახალი შემართებით. არის ისეთი საინტერესო მომავალი, რომელიც, რა ვიცი, ხელება კაპიცებული ერთად რაღაცას შევქმნით ალბათ, მაქვს იმედი. მათ აქვთ ახალი იდეები, რომელსაც დარწმუნებული ვარ გაახორციელებენ და ჩვენის მხრივ, რა თქმა უნდა, დავეხმარებით ეს ჩვენზე რამდენადაც დამოკიდებული არის და ერთად გავაკეთებთ იმ თეატრისთვის საკეთილდღეო საქმეს, რაც უნდა იყოს 21 საუკუნეში და დღეს. მოკლედ განვითარების მხრივ და ზოგადად მეტი მაყურებელი მოვიზიდოთ და მეტი ახალი სპექტაკლები დავდგათ და რაღაც ახალი ხედვები რაც გვაქვს და მათ წარმოადგენს ზოგადად ეს გეგმა, რომელიც მისაღებია დარწმუნებული ვარ გავახორციელებთ. გიორგი ჩხაიძის დანიშვნას წინ გარკვეული ვნებათა ღელვა უწყოდა. მსახიობი და ბათუმის თოჯინების თეატრის ყოფილი თანამშრომელი ნინო დავითაშვილი თოჯინების თეატრის ექსპერიმენტულ თეატრად გადაქცევის საფრთხეზე საუბრობდა. გიორგის როგორც ადამიანს, როგორც პიროვნებას, როგორც თავისუფალ რეჟისორს, რა თქმა უნდა, მე არაფერს არ ვერჩი და ვფიქრობ, რომ მან უნდა გააგრძელოს თავისი გზა ისე, როგორც ის მუშაობს. თუ აი ესე გაგრძელდება ექსპერიმენტების დანერგვა, ძალიან მალე ბათუმს აღარ ექნება თოჯინების და მოზარდ მაყურებელთა, ანუ საბავშვო სამხატვრო თეატრი ბათუმში არ იქნება. თუ გიორგი გააგრძელებს იმ სტილში მუშაობას, როგორც ის მუშაობს, სადაც ახლა მუშაობს, დღემდე სადაც მუშაობდა, მაშინ გამოდის, რომ ის არ ღვევს კანონს და თანხას მოიხმარს არამიზნობრივად. თუ ის ეცდება, რომ გააკეთოს თოჯინების სპექტაკლები და საბავშვო სპექტაკლები, პირველ რიგში მაქვს ძალიან გონივრული ეჭვი, რომ ის ამას არ ეცდება. და მეორე ალბათ არ გამოუვა, იმიტომ რომ მან არ იცის ეს. ჩემი აზრით ეს არის ძალიან არაგონივრული გადაწყვეტილება თავიდანვე საერთოდ გიორგის ჩართვა ამ კონკურსში. 29 აგვისტოს, ვიდრე ინგა შამილიშვილი საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებდა, მსახიობები განათლების მინისტრს შეხვდნენ. შეხვედრაზე პირობა მიიღეს, რომ თამაზ ბოლქვაძე მთავარი რეჟისორის პოზიციას შეინარჩუნებდა. ამის შემდეგ ნებათა ღელვა ჩაცხრა.
მადლობა სიუჟეტისთვის. ბატონო გიორგი, პირველი და მთავარი კითხვა, რაც ძირითადად ახალ მოსულ ხელმძღვანელს უკავშირდება ხოლმე, არის საკადრო პოლიტიკა. რა გეგმები გაქვთ ამასთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე შეგიძლიათ თქვენი სტრატეგია? კი ბატონო, პირველ რიგში მივესალმებ თქვენს მაყურებელს, პირველად ვარ თქვენს სტუდიაში. რაც შეეხება საკადრო ცვლილებებს, ბუნებრივია, რამოდენიმე დღის მისულები ვართ ესე ვიტყვი თეატრში. შესაბამისად, ძალიან კარგი შემოქმედებითი და ადმინისტრაციული ჯგუფი დაგვხვდა ჩვენ ქალბატონი მედიას დამსახურებაა ეს. ამიტომ ამ ეტაპზე არანაირ ცვლილებას და არანაირ ხელშეკრულების გაუქმებას, ასე ვთქვათ, პირდაპირ არ ვგეგმავთ. იმიტომ რომ უპირველესად არ ვიცნობთ მათ შემოქმედებით პოტენციალს, არ ვიცნობთ სხვადასხვა კადრების შრომით უნარიანობას, ესე რომ ვნახავთ, ვიმეგობრებთ და შემდეგ გადავწყვეტავთ თუ რაიმე იქნება, ამას წინასწარ დავაანონსებთ. ამ ეტაპზე არაფერი არ იგეგმება. პირიქით, ჩვენ ახლა ვართ ჩართული მაქსიმალურად შემოქმედებით პროცესებში, იმიტომ რომ საახალწლოდ გვინდა 3 პრემიერა ვითამაშოთ, ამიტომ ამისთვის არავის არ გცხელა, ესე რომ ვთქვათ. თუმცა პირველი ცვლილება თეატრში უკვე განხორციელდა, ახალი დირექტორი ყავთ. რა ნიშნით შეირჩა ახალი დირექტორი? თქვენი საუბრეთ, რომ ძველი დირექტორისგან დაგხვდათ, თქვათ, კარგი სიტუაცია თეატრში, რატომ გადაწყდა დირექტორის შეცვლა და რითი დაიმსახურა, თქვათ, ახალმა დირექტორმა თქვენ? გეტყვით, იცით რა, შეცვლას ვერ დავარქმევდი ამათ, იმიტომ რომ ჩემი წინამორბედი, ანუ სამხატვრო ხელმძღვანელი და დირექტორი, როდესაც ახალ სამხატვრო ხელმძღვანელზე აცხადებს სამინისტრო კონკურსს, ავტომატურად ახალი სამხატვრო ხელმძღვანელის გამარჯვების შემდეგ უფლებამოსილება უწყდება ძველს სამხატვრო ხელმძღვანელს და დირექტორს. თუმცა ეს არის ვიზიარებთ თუ არა ძველი ხელმძღვანელობის პოლიტიკას. რა თქმა უნდა ვიზიარებთ, თუმცა მე ვთვლი ჩემი გეგმიდან და ჩემი სტრატეგიიდან გამომდინარე როგორც ახალგაზრდები ვთვლით, რომ ჩემი გუნდის წევრი, ანუ ექსპერიმენტული თეატრის მენეჯერი წარმოვადგინე დირექტორის კანდიდატად. ამაში გასაოცარი არაფერი არის, არავის არაფერი არ დავპირობებთ, ესე ვთქვათ. თუმცა ვაგრძელებთ იმ კურსს, რა კურსიც აიღო და აქვს თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა სახელმწიფო თეატრ წინამმართველობიდან. აი თქვენ სტრატეგია უკვე გააცანით თანამშრომლებს სამინისტროს ერთგვარად, თუმცა მაყურებელს იქნებ მაინც მოკლედ გავაგებინოთ თქვენს თეატრის ერთგულ მაყურებელს რა ცვლილებები იგეგმება? კი ბატონო, ჩვენი უმთავრესი და ჩემი უმთავრესი ამოცანა და მისია ეს იქნება ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა სახელმწიფო პროფესიული თეატრის რეპერტუარის გამდიდრება, მრავალფეროვნება, ახალი სპექტაკლების შემატება წელიწადში და წლიურად უფრო მეტი სპექტაკლის, უფრო ჟანრობრივად სხვადასხვა განსხვავებული სპექტაკლის დათქმა, საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალებში, გასტროლებსა და სემინარებში ჩართვა, პერსონალის შემოქმედებითი ჯგუფის გადამზადება საერთაშორისო ფორუმებსა და სკოლა ფესტივალებში არსებობს ბევრი ესეთი მრავალი, მე თვითონ ყოფილი ვარ მონაწილე. იქნება ბევრი კომერციული აქტივობა, ესე ვთქვათ, ჩვენ გვინდა და ჩვენი სურვილია, რა თქმა უნდა, ამას ბევრი მუშაობა ჭირდება, თუმცა 4 წელს განმავლობაში პირობას ვდებ, რომ ეს აუცილებლად შესრულდება კომერციული ფართის თვალსაზრისით, ანუ გვინდა კვების ობიექტი შემოვიტანოთ. რა იგულისხმება კომერციულ აქტივობაში? გეუბნებთ, აი კვების ობიექტი გვინდა შემოვიტანოთ, იმიტომ რომ არ მოსხდნენ, ჩვენ გვაქვს დიდი და ხანგრძლივი პროგრამა შემუშავებული პატარებისათვის. აი გეტყვით მაგალითზე, თუ დედა და მშობელი მოიყვანს ბავშვს დილით, ეს არ იქნება სპექტაკლი დამთავრდა თუ არა უნდა წავიყვანოთ სახლში. გვექნება სტუდია, გვექნება ბევრი გასართობი ატრაქციონი და ასევე აღარ მოუწევთ გასვლა იმისათვის, რომ მოიძიონ კვების ობიექტი. აი თეატრი ამას უზრუნველყოფს, ჩვენ ვეცდებით, რომ მაქსიმალურად მალე მოხდეს და მოკლე ვადაში მოხდეს ეს ყოველივე და შევთავაზებთ ჯანსაღ, არა fast foods, ეგრეთ წოდებულს, ესე რომ ვთქვათ, მშობლებს თავისი პატარებისა და შვილებისათვის. ასევე იქნება თემატური მაღაზია ჩვენთან თეატრში მოეწყობა, ჩვენი დადგმული სპექტაკლების გმირების სახით პატარა თოჯინები დამზადდება და ასევე ლიტერატურა, წიგნები, ბევრი საინტერესო რამ მოეწყობა, ამის პირობას ვიძლევით. ასევე ეს ყველაფერი არ იქნება პატარებისთვის, ეს იქნება მოზარდი თაობისათვის, აი ჩვენთვის ახალგაზრდებისათვის მოეწყობა კაფეც, მოეწყობა ბევრი საინტერესო საღამოები და აუცილებლად გამრავალფეროვნება სპექტაკლები, ანუ რეპერტუარის თვალსაზრისით მოზარდი მაყურებლისათვის. დაიდგმება ბევრი საინტერესო ექსპერიმენტი.
აი ზუსტად ამის კითხვა მინდოდა, იყო საუბარი იმაზეც, რომ ექსპერიმენტალური თეატრის კადრი, ვთქვათ, ცოტა საფრთხის შემცველი იქნებოდა ჩვენი თეატრისთვის, თოჯინების თეატრისთვის. რამდენად უნდა ველოდოთ ექსპერიმენტებს და ხომ არ იქნება, ვთქვათ, აი რა მიმართულებით გეგმავთ აი ამ ექსპერიმენტებს? კი ბატონო, გეტყვით, ყველა ექსპერიმენტი რა ფორმაშიც, სადაც არ უნდა ჩატარდეს, რა გარემოში არ უნდა ჩატარდეს, სცენა იქნება ეს თუ უბრალოდ რაღაც სივრცე, ეს არის შემოქმედებითი პროცესი. ბათუმის თოჯინებსა და მოზარდ მაყურებელთა სახელმწიფო თეატრის დადგმული სპექტაკლები ერთგვარი ექსპერიმენტია. შემოქმედებით წვას, მე ესე ვფიქრობ, ქვია ექსპერიმენტი, იმიტომ ჩვენ არ ვიცით ამას მიიღებს მაყურებელი თუ არ მიიღებს. ამიტომ ამაში რაღაც საშიში და რაღაც აი თეატრალური ფორმის თვალსაზრისით რაღაც ცვლილება ან მიმართულების შეცვლა არ უნდა ვიგულისხმოთ და არ უნდა დავაყენოთ თეატრის საფრთხესიანში, რომ თუ ექსპერიმენტებს გავაკეთებთ, ეს იქნება რაღაც ჩარჩო და ნამოვარდნა ამ თეატრს. ესეთი რამე არ იგეგმება ჩემს იქ ყოფნაში პირიქით. ჩვენ ვაცნობიერებთ იმას, თუ რა სპეციფიური რეპერტუარი აქვს ამ თეატრს, თუმცა ექსპერიმენტი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ნიშნავს გადახვევას. ეს არის ჯანსაღი შემოქმედებითი წვის პროცესი. ამდენ ახლოს იცნობთ თოჯინების და მოზარდ მაყურებელის თეატრის სხვა სპექტაკლებს, მუშაობის სპეციფიკას. არ დაგიმალავთ, მე არ ვიცნობ ჩვენ თეატრის რეპერტუარს, იქიდან გამომდინარე, რომ ხშირ შემთხვევაში არ ვარ საქართველოში. ვიყავით დაკავებული და ვარ დაკავებული ჩემი პატარა კერძო თეატრის მშენებლობით, ასე ვთქვათ, უკვე მე-5 წელია ქალაქში ვარსებობ. თუმცა ეს არანაირი დამაბრკოლებელი არ არის ჩემთვის, აი ეხლა ნელ-ნელა მეც როგორც რიგით მაყურებელი ვაპირებ სპექტაკლების ნახვას და ვიცი რომ ძალიან კარგი სპექტაკლები იქნება, რაც შეეხება დასს და შემოქმედებით ჯგუფს, ბევრ მათგანს ვიცნობდი, ბევრი მათგანი გავიცანი და იმიტომ გეუბნებთ არანაირი საკადრო ცვლილებები არ იგეგმება, იმიტომ რომ ეს არის ალბათ აი დიდი თბილი ოჯახი, რომელსაც სურს მუშაობა. იმ დოზას რა დოზითაც თქვენ ამ დასს იცნობთ, შეძლებენ თუ არა ისინი აი თქვენი ექსპერიმენტების, ვთქვათ, ნაბიჯ ფეხის აყოლებას? კი ბატონო, როცა რეჟისორი მიდის სხვა თეატრში, პირველი ალბათ უპირველესი არის მსახიობსა და რეჟისორს შორის ნდობის მოპოვება, შემოქმედებითი ნდობის. ეს ჩემთვისაც აუცილებელია და მათთვისაც აუცილებელია. ბევრ მათგანს უნახავს ჩემი სპექტაკლი, ბევრ მათგანს არ უნახავს. თუმცა აი ჩვენ ძალიან მალე შევხვდებით ერთმანეთს მე და მსახიობების სცენაზე, სარეპეტიციო გარემოში და ვფიქრობ არ უნდა ეშინოდეთ მათ იმისა, რომ ჩვენ ერთმანეთს ვერ გავუკვებთ პირიქით. ბატონ გიორგი, თქვენ ახსენეთ კომერციული ინტერესები თეატრის და თქვათ კომერციული გაძლიერება. შეიძლება მაყურებელი დაინტერესდეს იმითიც, რომ ხომ არ იგეგმება ბილეთების საფასურის გაძვირება. ეს შეიძლება ითქვას, რომ ფაქტობრივად ერთ-ერთი გასართობია ხოლმე ბავშვებისთვის და მოზარდი მაყურებლისთვის. აი ამ მხრივ თუ გეგმავთ რაიმე ცვლილებას ბილეთის ფასში? რაც შეეხება ბილეთის ფასს, ბილეთის ფასი არ იცვლება ამ ეტაპზე, საახალწლო ბილეთის ფასი რა თქმა უნდა იმატებს ხოლმე, ეს ადრეც ესე იყო და ეხლაც ესე იქნება, იმიტომ რომ საახალწლო ბილეთთან ახლავს საჩუქარი ერთგვარი, ეს თეატრისთვის დამატებითი ხარჯია, ასე ვთქვათ, ამ ხარჯებს გასწორება სჭირდება. პირიქით, ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ყველასათვის ხელმისაწვდომი იყოს თოჯინების თეატრის ბილეთი. რიგ შემთხვევაში დავუშვებთ ხოლმე გამონაკლისებს, გვექნება აქციებიც სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის და ოჯახებისათვის, მათ ამაზე შეღავათიან ფასში შევთავაზებთ ხოლმე ბილეთებს, როგორც მოგვეცემა ამის საშუალება. სამომავლო პერსპექტივაში პირიქით შევიმუშავებ პაკეტებს, სადაც შესაძლებელი იქნება მშობელს სტუდიის ხარჯი იქნება, ეს ანიმატორის ხარჯი იქნება, დაბადების დღის ცენტრის ხარჯი იქნება, რაც გვინდა რომ ამოქმედდეს თეატრის ბაზაში, მაგრამ არ გაწვდეს თეატრის ჩარჩოებს და ფორმებს და არ დაარღვევს მისი ესთეტიკა. ამიტომ შემდეგ რა თქმა უნდა დაწესდება სხვა ტიპის. კანონმდებლობა რამდენად ითვალისწინებს აი ამ ექსპერიმენტებს სახელმწიფო თეატრში, რამდენად არის შესაძლებელი? ჩვენ დამოუკიდებელი სტრუქტურა ვართ, ესე ვთქვათ და ჩვენი კომერციული ფართის თუ ასეთ ფართი გააჩნიათ თეატრს, გაქირავების საშუალება და თეატრს დამოუკიდებელი არსებობის საშუალება და თუნდაც სპონსორების მოძიების უფლებაც აქვს, ესე რომ კანონმდებლობა, როგორც მე ვიცი ამ ეტაპზე და 6 დღის მისვლით, როგორც გავერკვია, არავინ ჩვენ მსგავს რაიმეს არ გვიგზავნოს კანონის ფარგლებში. რატომ გაგიჩნდათ ინტერესი, რომ გამხდარიყავით აი ამ კონკრეტული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი? პირდაპირ გეტყვი, რაც პირველი გავიფიქრე, ეგ იყო რატომაც არა. ეგ იყო ჩემი პირველი კომენტარი, გამიჩნდა, იმიტომ რომ ახალგაზრდა ვარ და პირველ ყოვლისა მინდა ხელი შეუწყო ყველა ახალგაზრდას და ვფიქრობ, რომ უნდა მიეცეთ მათ შანსი მსგავსი თანამდებობის
დაკავების, იმიტომ რომ ეს არის უდიდესი პრაქტიკა იმისა, რომ მოვემზადოთ თუნდაც და მომზადებული შევხვდეთ მსგავს თანამდებობებს. ეს არის ძალიან კარგი საშუალება იმისა, რომ პროფესიულად გაიზარდოს ადამიანი, ახალგაზრდა რეჟისორი და დაეუფლოს მის პროფესიას სწორად და კარგად. და ბოლოს ბატონ გიორგი, ხვალინდელი დღე, რომ დავაანონსოთ, რას პირდება ხვალ თქვენი თეატრი მაყურებელს. ხვალ დღის პირველ საათზე გაიხსნება სეზონი, პატარებს შევთავაზებთ მოჯადოვებულ ფერიას, შესანიშნავ სპექტაკლს, მეც მათთან ერთად დავესწრები ამ სპექტაკლს. გვიმასპინძლებს მაკდონალდსი, პატარებს უმასპინძლებს უსასწრაფოდ მაკდონალდსი, ხვალდიან სპექტაკლიც უფასოა. ხოლო საღამოს ბატონ თამაზ ბოლქვაძის სპექტაკლი იქნება ნაჩვენები, იმიტომ რომ ყველაზე ბოლოს ბატონ თამაზის სპექტაკლია დადგმული არანგამა და საზეიმო ვითარებაში გავხსნით რიგით 91 სეზონს. დიდი მადლობა, წარმატებებს ვისურვებთ. დღეისათვის სულ ეს იყო საზოგადოებრივი პოზიცია. სამშაბათს 10:30-ზე იქნება TV25-ის ეთერში. ნახვამდის.